საუკეთესო გზა ახალი წლის დასაწყებად? Რა თქმა უნდა, ახალი ტელეფონი. Samsung-მა 2022 წელი ახალი Galaxy S21 F-ით დაიწყო. Მას წინამოდელთან შედარებით განახლებული დიზაინი, კამერა და hardware-ი აქვს. F-ი, ანუ Fan Edition-ი Samsung-ის მობილურებისა და ტაბების სერია, რომელიც თავის ერთგულ მომხმარებელს ფლაგმანური მოდელების მსგავს ფუნქციებსა და ტექნიკურ შესაძლებლობებს სთავაზობს. Უფრო დაბალფასად. Galaxy S21 F-ი მეორე Fan Edition-ია S20 F-ის შემდეგ. Პირველი გამოკვეთილი უპირატესობა, რომელიც მას აქვს გაუმჯობესებული კამერა, წინამოდელთან შედარებით ახალ Fan Edition-ს უკეთესად შეუძლია ფოტო-ვიდეო გადაღება, როგორც დღის, ისე ღამის რეჟიმში. Გარდა ამისა, გაძლიერებულია ელემენტის მოცულობა და პროცესორის სიმძლავრე. ხმის დონეც კი უფრო მაღალი და გამოკვეთილია, რაც უფრო სასიამოვნოს ხდის მუსიკის მოსმენას და ვიდეოს ყურებას. Თუკი Galaxy S21 F-ის ფლაგმანურ Galaxy S21 შევადარებთ, გარკვეულ განსხვავებებს აქაც ვიპოვით. გაუმჯობესებულია ელემენტის გამძლეობა და Galaxy S21-თან შედარებით უკეთესია წინა კამერის მოდული. Galaxy S21 F-ის ეკრანი ოდნავ დიდია ვიდრე ჩვეულებრივი S21-ის. Განახლებულია დიზაინიც. ახლა კი დროა S21 F-ი უფრო დეტალურად ვნახოთ. Პირველი რაც თვალში გვხვდება დიზაინია. Ამ კონკრეტული მოდელისთვის 4 ფერის სტილის ვარიანტია, 4 ფერი თანამედროვე და დახვეწილია. Телефонის ტექსტურა გლუვი და მეტალის მსგავსია. Ახალ მოდელს დიდი 6.4 ინჩიანი Dynamic AMOLED ეკრანი და მაღალი განათების მაჩვენებელი აქვს. მიუხედავად ეკრანის ზომებისა, ტელეფონი ინარჩუნებს კომპაქტურობას. ქვედა მხარეს გვაქვს მხოლოდ USB Type-C პორტი და დინამიკები თითის ანაბეჭდის სენსორი კი ეკრანშივეა ინტეგრირებული. Გარდა ამისა, წინა მოდელისა და ფლაგმანური სერიის მსგავსად, ამ მოდელსაც აქვს IP68 წყლისა და პრისკენ დაცვის სერტიფიკატი. ეკრანის მუშაობაც ძალიან გლუვია. სენსორი შეხებაზე იდეალურად რეაგირებს. Galaxy S21 F-ის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი მისი 120 Hz-იანი ეკრანია, რომელიც გამოსახულების ცვლილებას შეფერხების გარეშე გვაჩვენებს. ეს კი ამარტივებს და უფრო კომფორტულს ხდის თამაშსა და სოციალურ მედიაში სკროლვას. Телефонს თუ გადმოვატრიალებთ, დავინახავთ სამ პატარა კამერას. ახლა უკვე ვუახლოვდებით ერთ-ერთ მთავარ საკითხს. Galaxy S21 F-ის 4 კამერა აქვს. Сами ძირითადი და ერთი селфис. Ძირითადი კამერებიდან 2 12 მეგაპიქსელიანია, ფართოკუთხოვანი და ультраფართოკუთხოვანი, მესამე კი 8 მეგაპიქსელიანი. Телефото камера სამჯერადი ოპტიკური ზომით, რითაც ეს მოდელი ფლაგმანურ S21-ს ჯობს. Წინა მხარეს გვაქვს селфис ფართოკუთხოვანი კამერა, რომელიც 32 მეგაპიქსელიანია. Აქედან გამომდინარე, საშუალება გვეძლება გადავიღოთ ყველაზე რეალისტური მაღალი ხარისხის селფები და ჩვენი Instagram-ისა და Facebook-ის ფიდი სრულიად ახალ ლეველზე ავიყვანოთ, მაგრამ ჰიპერრეალისტური კამერის ნუ შეგეშინდებათ. Galaxy S21 F-ისთან ერთად თქვენ შეგიძლიათ იდეალურად დაარეგულიროთ განათება, პორტრეტის რეჟიმი, სიგლუვე და ფერებიც. Galaxy S21 F-ის 6 რეჟიმი აქვს, რომელიც შეგვიძლია ფოტო გადაღების დროს გამოვიყენოთ. Კამერის ხელოვნური ინტელექტის პორტრეტის რეჟიმის დახმარებით ლიზები ავტომატურად ხედავენ კადრში მთავარ გამოსახულებას. Ფოკუსს აკეთებენ ჩვენთვის სასურველ ნიშნებზე და ავტომატურად აყენებენ იდეალურ განათებას, რათა ჩვენი ფოტოები და სელფები უმაღლესი და დახვეწილი ხარისხის იყოს. ეჭვგარეშეა Galaxy S21 F-ის დახმარებით პირველივე სელფი იდეალურია. S21 F-ის კამერის მონაცემები და ხელოვნური ინტელექტის კადრის დამუშავების მექანიზმის საშუალებას მოგცემთ, გადაიღოთ უმაღლესი ხარისხის ფოტოები და ვიდეოები მზის ჩასვლის შემდეგაც. ამ კამერას შეუძლია ღამით იდეალურად დაიჭიროს მცირე დეტალებიც კი, ხოლო კამერის ედიტორისა და რეჟიმის მეშვეობით სიბნელიდან შეგვეძლება, ასე ვთქვათ, გამოსახულების გამოკვეთა და სინათლის დამატება. ფოტოები ერთი საკითხია. ახლა კი Galaxy S21 F-ის ვიდეო გადაღების შესაძლებლობებიც ვნახოთ. გადაღების მაქსიმალური ხარისხი 4K 60 კადრი წამშია. ყველაზე მნიშვნელოვანი მახასიათებელი კი, რომელიც ყველას გაუხარებს, გულს ვისაც საკუთარი რეაქციის აღბეჭდა უყვარს, 2 მაგი გადაღების ფუნქცია. S21 F-ი გვაძლევს საშუალებას გადავიღოთ ვიდეო ისე, რომ ამავდროულად დავაფიქსიროთ ჩვენი თავი და რეაქციები. 2 მაგი გადაღების რეჟიმით საშუალება გვეძლება გადავიღოთ ვიდეო Full HD ხარისხში ერთდროულად წინა და უკანა კამერით. ახლა უკვე შეგვეძლება გავუზიაროთ აუდიტორიას ჩვენი სტორები, თავგადასავლები, მოგონებები ისე, რომ ჩვენივე ემოციებიც გამოვაჩინოთ. გარდა ამ ყველაფრისა, Samsung-ი გვთავაზობს გამოსახულების
20-ჯერ გადიდების საშუალებას, ისე რომ არ დაკარგოთ ხარისხი და არ დაიბლაროს ჩვენთვის სასურველი კადრი. Რომ შევაჯამოთ Galaxy S21 F-ის კამერის შესაძლებლობები განკუთვნილია ცხოვრების მნიშვნელოვანი მოვლენების აღსაბეჭდად, შესანიშნავი სელფების გადასაღებად და მაღალი ხარისხის ვიდეო კონტენტის შესაქმნელად. ახლა გადავიდეთ Galaxy S21 F-ის მუშაობის გამძლეობისა და პროცესორის მახასიათებლებზე. თავისი საფასო კატეგორიისათვის შეუსაბამოდ Galaxy S21 F-ში გამოიყენება უმძლავრესი პროცესორი. Qualcomm Snapdragon 888, იგი თავისი სისწრაფით გეიმერებს საშუალებას მოგცემთ დატკბეთ თქვენი საყვარელი თამაშებით გალაქტიკაში ყველაზე მაღალი სიჩქარით, ხოლო 100 ჰერციანი ეკრანი უფრო კომფორტულს გახდის თამაშის პროცესს და დაგეხმარებათ ისიამონოთ სწრაფი გამოსახულებითა და უმაღლესი გრაფიკით. ტელეფონის შიდა მეხსიერება საქართველოსთვის წარმოებული მოდელისთვის 128 გიგაბაიტია. Ასე რომ გადმოწერეთ უამრავი აპლიკაცია და თამაში, თუმცა ამ სმარტფონში მეხსიერების დამატება არ შეგიძლიათ. Телефонის ოპერაციული სისტემა Android 12-ია Samsung-ის განახლებული ინტერფეისით, რომელიც თავის განახლებულ ფუნქციებს გვთავაზობს, აქვს მომხმარებელზე მორგებული დიზაინი და ფუნქციონალი, ბრაუზინგის და კოპირების ახალი შესაძლებლობები, გაუმჯობესებული გრაფიკა და გაძლიერებული უსაფრთხოების სისტემა. ზემოთ განხილული პარამეტრებიდან გამომდინარე, ალბათ ბევრმა გაიფიქრეთ, რომ ელემენტი დღის განმავლობაში ხშირ-ხშირად დასამუხტი იქნება. მინდა გითხრათ, რომ ეს ასე არ არის. ეს 21 F-ის ელემენტის მოცულობა 4500 მილიამპერია. საშუალებას გვაძლევს, რომ ვისიამოვნოთ ჩვენი ტელეფონით მთელი დღის განმავლობაში. მისი დამუხტვა 25 ვატის იმძლავრით არის შესაძლებელი. ასევე მას აქვს უსადენო დამუხტვისა და ენერგიის გაზიარების შესაძლებლობებიც. ეს 21 F-ის შეუძლია ენერგიის ეფექტურად გადანაწილება და დაზოგვა, ასე რომ საშუალება გექნებათ მთელი დღე დატკბეთ ფოტოების გადაღებით, მეგობრებთან კომუნიკაციით, ფილმების ყურებით და სხვა თქვენთვის სასურველი აქტივობებით ყოველგვარი შეფეთხების გარეშე. Რომ შევაჯამოთ Galaxy S21 F-ი იდეალური არჩევანია თქვენთვის, თუ გეძებთ კარგ, ხარისხიან ტელეფონს ფლაგმანის მსგავსი ფუნქციებით და შესაძლებლობებით, მაგრამ ბევრად უფრო დაბალ ფასად. თავისი მახასიათებლებიდან გამომდინარე, ეს სმარტფონი არაფრით არ ჩამოუვარდება სხვა ბრენდების ფლაგმან სმარტფონებს და უმეტეს მათგანს ჯობს კიდეც. S21 FE იდეალურია ყველასთვის, ახალგაზრდებისთვის, გეიმერებისთვის და საქმიანი ადამიანებისთვისაც. Თუ გიქსურთ, შეგიძნოთ და აღბეჭდოთ ცხოვრება ახალ ტელეფონთან ერთად, ან ეძებთ საჩუქარს საყვარელი ადამიანისთვის, Samsung-ის ეს ახალი სმარტფონი ნამდვილად საუკეთესო არჩევანია. მოცემული მოდელის ფასი და ხელმისაწვდომი ფერები შეგიძლიათ იხილოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ბმულზე. აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ ალტაში Samsung-ის ყველა სმარტფონი იყიდება მხოლოდ ოფიციალური ჰოლოგრამით. შესაბამისად, ამ მოდელზეც ვრცელდება ოფიციალური გარანტია და განსაკუთრებული შეთავაზებები. Galaxy S21 F უკვე ჩვენს მაღაზიებშია. მე კი დროებით გემშვიდობებით. ნახვამდის.